ასე ჩვენ არ მოვაწოდეთ ინფორმაცია, რამდენი ხანია ვითხოვდით, აი რამდენმა ადამიანმა დაწერა შვებულება. თუ ეს არ არის პრობლემა. განაახლეთ მოთხოვნა და მოგაწოდებთ. რატომ არ მოგვაწოდეთ? განაახლეთ. ანუ რატომ არ მოგვაწოდეთ? განაახლეთ. რომელიც უკვე სარჩელი გვაქვს. აი ესეთი აღშფოთებული სტერეული მოთხოვნით, ჯობია. არა, ნერვიულობ, ნუ ღელავთ, აი არ შეიძლება. განაახლეთ მოთხოვნა და მოგაწოდეთ. ხო და ველოდებით სასამართლო საჩელს და იმიტომ არ გცეთ ახლა მაგაზე პასუხს და იმიტომ არ გაწერთ ინფორმაციას. სასამართლო პროცესი როდესაც ასრულდება და ეს თქვენი საჩივარი გასაჩივრება, აუცილებლად მოგაწოდეთ მერე პასუხს. სასამართლო ნახეთ, ჩვენ გვაქვს სამართლიანი სასამართლო, რა თქმა უნდა, ქართულმა უცნობმა უზრუნველყო ის, რომ საქართველოში იყო სამართლიანი სასამართლო, ამის განცდა, სამართლიანობის განცდა თქვენს გაქვთ, როგორც მედიას, ოპოზიციურ მედიას და ასე შემდეგ ყველას.